დავით, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენ ინტერვიუს სტუმარი და დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბრობთ. ჩვენი საუბარი შეეხება საქართველოში გააქტიურებულ პრორუსულ ჯგუფებს. როდესაც რუსეთმა ომი დაიწყო უკრაინაში, განსაკუთრებით აი ამ პერიოდში გააქტიურდა ეს ჯგუფები. ჩვენ ამის პარალელურად ხედავთ მათ მობილიზებას, შეიძლება ითქვას, სხვადასხვა რეგიონში ოფისების ათვისების თვალსაზრისით და ყველა ამ რეგიონში ჩვენ ასევე გვაქვს დაპირისპირებებიც. საინტერესოა, ქვეყნის უსაფრთხოების თვალსაზრისით მსგავსი ტიპის ორგანიზაციები, ჯგუფები რა ტიპის საფრთხეს ქმნიან, სახელმწიფოს რა მზაობა აქვს და ამ ჯგუფების თითოეულ გადაწყვეტილებაზე, ქმედებაზე, გამოსვლაზე და ასე შემდეგ როგორ რეაგირებს? აი ამის შეფასება გვაინტერესებს თქვენთან. მოგესალმები და ივანე, მიესალმები თქვენს მაყურებლებს. პირველ რიგში, რაც ამ კითხვასთან დაკავშირებით ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, არის ის, რომ ეს ჯგუფები არ არიან რიგითი ენთუზიასტები. ისინი ამ ყველაფერს არაკეთებენ იმისთვის, რომ სჯერათ რაღაც იდეების. ეს ადამიანები პირდაპირ ემსახურებიან მტრული სახელმწიფოს ინტერესებს. ეს ნათლად იკვეთება მათ ქმედებაში, ნათლად იკვეთება მათ განცხადებაში. მე არ ვიცი ზუსტი ფინანსური წყაროები, როგორ ახერხებენ ისინი რეგიონებში ამდენი ოფისის გახსნას, თუმცა ფაქტია, რომ მათი ფინანსური საქმიანობაც, ასე მათ ფინანსური რესურსები არ არის გამჭვირვალე. არაერთმა ადამიანმა სცადა გამოეძიებინა, თუ რა რესურსებით ახერხებენ ისინი ათობით ოფისის გახსნას საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და ეს ყველაფერი ამ დრომდე ვერ მოხერხდა. შესაბამისად, ესეც ბადებს დამატებით ეჭვებს. თავად ის მოქმედებები, რაც ახასიათებთ ამ ჯგუფებს, როგორ ექცევიან ისინი მათთვის მიუღებელ ადამიანებს, პირდაპირ ძალადობენ მათზე, ავრცელებენ ტრულ მესიჯებს და ტრულ ნარატივებს, პირდაპირ იმასაც ამბობენ, რომ რუსეთის ფედერაციასთან ომის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებს გახოცავენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ცხადია პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ეს ადამიანები ემსახურებიან ტრული სახელმწიფოს ინტერესებს ჩვენს სამშობლოში. რაც შეეხება ხელისუფლების დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ, თავიდან შეიძლება გვეფიქრა, რომ ეს იყო რაღაც ინერტული, ვიღაცა სათანადოდ ვერ ხედავდა ან მათი აგრესია არ იყო რაღაც ესე თვალშისაცემი. დღეს მგონია უკვე, რომ ხელისუფლების უმოქმედობა ამ ჯგუფებთან მიმართებაში უკვე დანაშაულის ტოლფასია. მე ამაში მაინც და მაინც ამას არ გულისხმობ, გასაპროტესტებლად, რომ ადამიანები მიდიან და ოფისის წინ პატრულიას ფიზიკურ დაპირისპირებას ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მივესალმები ვერც მე, მაგრამ ზოგადად ის, რომ ასეთ ჯგუფებს შეუძლიათ თავისუფლად იმუშაონ ამ ქვეყანაში და საკუთარი ტრული საქმიანობა აწარმოონ, ჩემი აზრით, სპეცსამსახურებისა და სახელმწიფოს მხრიდან შესაბამის რეაგირებას საჭიროებს უკვე დიდი ხანი. მათ შორის კომუნიკაციების კომისიის მხრიდანაც, რომელიც არაფრით არ განიხილავს მათი მაუწყებლების შეზღუდვის ინიციატივას. საინტერესოა, რუსეთი რა სცენარებს შეიძლება ამუშავდეს საქართველოში, თუნდაც აი ამ თვალსაზრისით, როგორია ისტორიული გამოცდილება და რა შეიძლება იყოს ეს ყველაზე ცუდ შემთხვევაში? ხო, ჩვენ აქამდეც გვინახავს პრორუსულად განწყობილი ძალების მხრიდან მსგავსი რიტორიკა, მაგალითად ის, რომ რუსეთი ტრადიციული და რაღაც მართლმადიდებლური კონსერვატიული ღირებულებების ერთადერთი დამცველია და დასავლეთი არის ის ძალა, რომელიც ამ ღირებულებებს უპირისპირდება. თუმცა აქამდე არ მინახავს აგრესიის ის მასშტაბები, რასაც ამ ჯგუფების მხრიდან ხედავთ. არ მინახავს მაგალითად ევროკავშირის დროშის ჩამოხევა და განადგურება საქართველოს პარლამენტის წინ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უკრაინაში მიმდინარე მოვლენებიც დღეს უკვე ნათლად აჩვენებს, რომ რუსეთის ფედერაცია გადასულია პროპაგანდისტულ ფრონტს მოქმედების ახალ სქემაზე, რაც გულისხმობს გაცილებით მეტ აგრესიას, მათ შორის ფიზიკურ აგრესიას. ეს აღარ არის მხოლოდ რბილი ძალა, როგორც აქამდე ხშირად ვეძახთ, ხო, ეს ეგრეთ წოდებული soft power-ის ფარგლებს დიდი ხანია გაცდა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ფიზიკურ შეურაცხყოფას ადამიანებისას, ხედავთ როგორ ემუქრებიან მათ შორის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენ აქტივისტებს, ხო, სამირა ბაირამოვას შემთხვევაც ამისი კლასიკური მაგალითია. ეხლა ადამიანს პირდაპირ ფიზიკური განადგურებით ემუქრებიან საქართველოს მოქალაქეს და ამაზე სათანადოდ არავინ რეაგირებს. შესაბამისად, რუსები აქ, რუსეთი
ის ამის პროპაგანდისტული მანქანა აქტილობს გააღვივოს რაღაც ეს ეთნიკური, რელიგიური და ზოგადად ეს კულტურულ ნიადაგზე სხვადასხვა სახის შუღლი ამ ქვეყანაში, რაც აქამდე არ გამოსდიოდა, აქამდე მოქმედი პრორუსული პოლიტიკური ძალები იქნებოდა ეს თუ საზოგადოებრივი ჯგუფები, ასეთ აგრესიას და ფიზიკურ შეურაცხყოფას ადამიანებისას ვერ ბედავდნენ. ეს პირდაპირ გადის სახელმწიფო უსაფრთხოებას და მსგავსი წერტილოვანი დარტყმებით, შეიძლება ვთქვათ, რაღაცეები, პროცესები, თუნდაც ეთნიკური უმცირესობის საკითხები, რელიგიური კუთხი და არა მხოლოდ მოახდინოს ადამიანების სეგრეგაცია, მათ შორის ჩუღლის გაღუვება, ამან მასშტაბური პროტესტები და შეიძლება დაპირისპირება, სამოქალაქო დაპირისპირებაც კი გამოიწვიოს. ამისთვის სწორედ არსებობს სახელმწიფო უსაფრთხოება და შესაბამისი ორგანოები, რას აკეთებენ ახლა და ზოგადად რას უნდა აკეთებდნენ ასეთ ვითარებაში. პირდაპირ გეტყვით, რომ ერთადერთ მოქმედებას, რასაც ახლა ვხედავ შესაბამისი ორგანოების მხრიდან, არის მათი ოფისების დაცვა და გადარჩენა და პლუს ფიზიკური დაპირისპირების თავიდან არიდე. მე ძალიან კარგად მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ცხოვრობთ თავისუფალ სახელმწიფოში, ვაშენებთ თავისუფალ საზოგადოებას და ყველას აქვს უფლება იფიქროს ისე, როგორც მას უნდა რომ იფიქროს. ყველას აქვს უფლება უყარდეს რუსეთის ფედერაცია, ყველას აქვს უფლება უყარდეს პუტინი, თუ ეს მისი ესეთი, თუ მისი გზნობები ასეთი ძლიერია, ყველას მეთვა ხელი მოუმართოს. აქ ამაზე არ არის საუბარი, ჩვენ ადამიანები იმისთვის დავსაჯოთ, რომ მათ რუსეთი მოსწონთ ან არ მოსწონთ. მაგრამ სახელმწიფოს ხელში დღეს არის ძალიან კონკრეტული მტკიცებულებები იმისა, რომ ეს ადამიანები პირდაპირ დაუფარავად ფიზიკური განადგურებით ემუქრებიან საქართველოს მოქალაქეებს, ეთნიკურად არაქართველებს, მაგრამ საქართველოს მოქალაქეებს, ეთნიკურად ქართველებს, მაგრამ არაქრისტიანებს და პირდაპირ ცდილობენ გააღვივონ შუღლი საქართველოში საზოგადოების სხვადასხვა ფენას შორის, სხვადასხვა ჯგუფებს შორის. რაც არის კატეგორიულად მიუღებელი, იმიტომ რომ ეს საზოგადოება არის ერთიანი, ეს საზოგადოება არ ყოფს არავის, საქართველოს კონსტიტუცია არ ყოფს არავის რელიგიის, ეთნიკური კუთვნილების და სხვადასხვა ნიშნების მიხედვით. ხო, ყველანი ვართ კანონის წინაშე თანასწორები. კომუნიკაციების კომისიის მხრიდან არსებობს ისეთი არგუმენტები, რომლის საფუძველზეც მათ შეუძლიათ ეს გააჩერონ დღეს ეს მაუწყებლობები, რომ ამაზე მყარი მე აღარ ვიცი. არსებობს პირდაპირი მოწოდებები შურისძიებისკენ, არსებობს ადამიანების ფიზიკური განადგურებისკენ მოწოდებები, არსებობს პირდაპირი განცხადებები იმის თაობაზე, რომ საქართველოში ომის დაწყების შემთხვევაში ისინი პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობას გაანადგურებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოქმედებისთვის სახელმწიფოს აქვს საკმარისზე მეტი არგუმენტები. ეს სიფრთხილე, ჭყალებში სიფრთხილე სახელმწიფოს მხრიდან და ესეთი რბილი დამოკიდებულება, ამ სიტყვასაც გამოვიყენებდი, რითი აიხსნება? შეიძლება თუ რა ითქვას, რომ ამის უკან კიდევ უფრო დიდი საფრთხე დევს, ის გამოთაც ამ კონკრეტულ ნაბიჯებს არ დგამენ, თუნდაც შესაბამისი ადეკვატური სასჯელების გამოყენებით და კანონის ამოქმედებით? რა შეიძლება რომ ვიფიქროთ, თქვენი შეხედულება როგორია? აქ არ არის საუბარი მხოლოდ მუქარაზე და რაღაც ჰიპოთეტურ საფრთხეებზე. ჩვენ ამ ჯგუფების მხრიდან პირდაპირი თუ ირიბი ზემოქმედების შედეგად ჩვენ ნახეთ, რომ ადამიანი გარდაიცვალა, ხო? ის მოვლენები ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, როდესაც მათმა ბარბაროსულმა ქმედებებმა გამოიწვია თქვენი კოლეგის გარდაცვალება. მე არ ვიძახი, რომ რაღაცა აქ ხომ მე დასკვნას ვერ დავდებ საექსპერტო დასკვნას, მაგრამ რომ არა ის ყველაფერი, ეს ადამიანი დღეს დიდი ალბათობით ცოცხალი იქნებოდა და ჩვენ კვერდით იქნებოდა და გააგრძელებდა თავის პროფესიულ საქმიანობას. მე ვერ ვხედავ ამ სიფრთხილის მიღმა რაღაც ზღვარს. მე არ მინდა შევიდე, ვერ ვხედავ რაღაც არგუმენტს, ხოდიშ, მე არ მინდა შევიდე რაღაც კონსპირაციულ თეორიებში და ვთქვა, რომ ესენი ხელისუფლების მხრიდან იმართებიან ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რადგან ამის პირდაპირ მტკიცებულებები მე ახლა არ გამაჩნია და ამას ესე ხმამაღლა ვერ ვითხო. მაგრამ თუ ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ ისევ და ისევ იმ რუსეთის არ გაღიზიანების პოლიტიკის კონტექსტში, რომ ადამიანები, რომლებიც მათ თანამოქალაქეებს ამ ქვეყანაში ანადგურებენ ან განადგურებით ემუქრებიან და მათ არ ვჯით, იმიტომ რომ ამის გამო ჩვენ შეიძლება მერე რუსეთმა დავსაჯოთ, მაშინ ჩვენ სახელმწიფო აღარ გვაქვს. არ არსებობს არანაირი მათივე ლექსიკა, რომ გამოვიყენო დალაგების რაღაცა გონივრული საფუძველი, რომ დღეს რუსეთთან ჩვენ ვითომ რაღაცას დავალაგებთ და დამიჯეროს ყველამ და რა ვიცი, ეს ჩემი აზრი არ არის მარტო, ამას მოწმობს ჩემი ქვეყნის უახლესი ისტორია, ამას მოწმობს ის მოვლენები, რომლებიც დღეს ვითარდება ჩვენ მეზობელ ქვეყნებში.
არ არსებობს არანაირი გარანტია იმისა, რომ გონიოში თუ რუსული სამხედრო ბაზა იდგება, ჩვენ თავიდან ავიცილებთ რაღაცა შემდგომ გამწვავებას რუსეთთან ურთიერთობების და ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს ამ ამაყი ქვეყნის და ამ დავით ჩვენი გენით და ჩვენი ქართველობით და ჩვენი ისტორიით ამაყ ადამიანებს თუ გვინდა რომ კიდევ ერთხელ ვიქცეთ რუსეთის იმპერიის რაღაც განაპირა გუბერნიად, მაშინ მე არ ვიცი, ვერაფრით ვერ დავარწმუნებ, ვერავის რომ ეს არ არის კარგი. თუ ამ ადამიანებს ეს უნდათ, დაეუნდოდეთ ერთადერთი მოვალეობა ამ შემთხვევაში, რაც ჩვენ გვრჩება ადამიანებს, ვინც ასე არ ფიქრობთ ამ ქვეყნის მოქალაქეებს, არის ის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ ამ ყველაზე არასასურველი სცენარის თავიდან ასარი. დავით, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. დავით, მედოვნოთ, რომ სახელმწიფო ერთი მხრივ შეეცდება, რომ ყველანაირად დაიცვას, განურჩევლად ყველაფრისა, საკუთარი მოქალაქეების უფლებები, ძალადობას ამ შემთხვევაში უპასუხებს შესაბამისი კანონით და რა თქმა უნდა ყველაფერზე მაღლა დააყენებს სახელმწიფოებრივ ინტერესს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.